შემო. რა ხდება? დაგავიწყდა, ხო? რა დამავიწყდა? და შემდეგი ეპიზოდი გვაქვს დასაგეგმი. რაღაცა საქმეს შევყევი ახლა და მოგეთო დამავიწყდა, ხო? და რა საქმე? რაღაცა კომპანიის აქციები მქონდა, ნაყიდი მოკლედ და რაღაცას ველოდებოდი და მე მგონი წავაგე ფული, ნუ ვერ გავყიდი იმ ფასად, რა ფასადაც მინდოდა. უი, რა სამბობ. და ანუ? რა ანუ? რა კომპანია, რა აქციებია, რა შუაში ხარ შენ ამ ყველაფერთან? რაღაცა კომპანიის აქციები მქონდა, კაი ფასად ნაყიდი, თვის ბოლოს უდან გამეყიდა და მაგარი მოგება მენახა და როგორც ჩანს ძალიან ეცემა ფასი და ეხლა სწრაფად უნდა გავყიდო რა და მაგაში ვარ ჩაფლული ადრე. მაინც ვერ გავიგე რა. მოიცა აქციებით ვაჭრობაზე არაფერი არ გიგია? ხო, ნუ რა თქმა უნდა გამიგია, მაგრამ შორიდან რა. წარმოიდგინე, რომ არის რაღაცა კომპანია, რომლის აქციას თქვა ღირს $1. შენ ყიდულ თქვა 100 აქციას და გაქვს $100 და ხარ ამ კომპანიის მეწილე, ნუ მცირე წილი გაქვს. თუ ეს კომპანია წარმატებულია ამ აქციებს მერე ძვირად გაყიდი ან დივიდენდს მიიღებ, თუ არა და თუ არ იქნება წარმატებული, შეიძლება დაკარგო ეს ფულიც რა. და აქციების ფასის ზრდა რაზე არის დამოკიდებული? რა ვიცი, ბევრი ფაქტორია რა, ანუ კომპანია შეიძლება იყოს წარმატებული, რაღაც ახალი აპლიკაცია, ახალი პროდუქტი გამოუშვას და შესაბამისად ამ კომპანიის აქციების ფასი გაიზარდოს, რაც თავისთავად მე როგორც მის თუნდაც მცირე მეწილეს მოგებულს ვტოვებს და მისი აქციების ფასი როცა იზრდება, მეც წარმატებული და უფრო მეტფულიანი ვარ რა. და შენი აქციების ფასი რატო დავარდა? რა და რაღაცა პროგრამა გამოუშვეს, რომელიც როგორც აღმოჩნდა, თავის საქმეს ვერ აკეთებს და ამ წარმატებულობის ფონზე ყველამ დაიწყო ამ კომპანიის აქციების გაყიდვა და თავისთავად ფასი ქვემოთ წამოვიდა. ინვესტიცია რა, ხან წააგებ, ხან მოიგებ რა, ანუ ძალიან ბევრი რამე გჭირდება, რომ იცოდე, რომ წარმატებული იყო რა ამ ამბავში. ანუ გამოდის რაღაც ბიტკოინის ვაჭრობასავით არის? ხო რაღაც ეგეთი იყო ჩემ შემთხვევაში, როცა ეს კომპანიის აქციებს ყიდულობ, უფრო პორტფელური ინვესტიციაა და პორტფელური ინვესტორი ხარ. ვა, კეპუ, ინვესტორი ხარ? ინვესტორი არა, $100 და ინვესტორი ვარ, მაგრამ ნუ ეს ისეთი ირიბი ინვესტიციებია რა. და არა ირიბი ინვესტიცია როგორია? ყველაზე ცნობილი არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, ანუ Foreign Direct Investment, FDI-ა, ამის აბრევიატურა, როდესაც ვიღაც უცხოელი მოდის სხვა ქვეყანაში, მაგალითად საქართველოში, ყიდულობს პირობითად ქარხანას ან სასტუმროს, რომლის მინიმუმ 50%-იან წილს მაინც ფლობს, ანუ თვითონ აშენებს, ანუ აგურსდებს ამ საქმეში, ქირაოს მუშახელს ამ თვითონ ჩამოყავს და შესაბამისად მერე უკვე ამ ყველაფერთან ერთად ეს ანუ პორტფელური კი არა, რომელიც ნებისმიერ მომენტში შეიძლება წავიდა, ანუ პასუხისმგებლობას იღებს ეს ადამიანი, რომ ეს ბიზნესი გამოუვა და თან მისი რისკია ეს რეალურად, ხო? ანუ თვითონ დებს ამ საქმეში ფულს, ინვესტიციას და თუ რამე არ გამოუვა, მისი წაგება იქნება და არა თქვა ქვეყნის, ხო? ამიტომ ანუ ეს პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, იგივე FDI გაცილებით მნიშვნელოვანია ეკონომიკისთვის და მისი სტაბილურობისთვის, რა, იმიტომ რომ ეხა ქარხანას ვერ მოიკიდებს ან სასტუმროს და პირველივე კრიზისის ნიშნებზე ვერ წაიღებს, ხო, ქვეყნიდან და რჩება ასე ვთქვათ ქვეყანას. ჩვენ ეგეთი ინვესტორები მაინც ვერასოდეს გავხდებით, ამიტომ ისევ აქციებს მივაწვეთ ჯობია. რატო ვერ გავხდები? თუ ბევრი ხალხი გამოიწერს ჩვენს არხს და ჩვენს ვიდეოებსაც უყურებს, შესაბამისად რეკლამაც მოგვემატება, მეტი ფული შემოგვივა და მე ვიყიდით მაგარ აქციებს და ჩავდებთ ინვესტიციებში ფულს. რა კაია ინვესტორობა. ისე ინვესტიციებზე ხო არ გადავიღოთ ეპიზოდი. გენიოსი ხარ ანა რა, ძალიან კაი თემაა და თან ეხა ეს ამ არაბული კომპანია რო შემოდის და ინვესტიციებზე ლაპარაკობს, მაგ არაბულზე ყველა რა. აბა, რითი ვიწყებთ? ალბათ ზოგადად ინვესტიციების მნიშვნელობით ჩაინიშნავ, ხო? კი ვიწერო. ხო. მოკლედ, ალბათ ჩვენი კონტექსტიდან უნდა ამოვიდეთ, რომ ყველა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ინვესტიციები, მაგრამ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენაირი ქვეყნისთვის განსაკუთრებით. და რატო განსაკუთრებით? სამი მთავარი მიზეზია. პირველი ეს არის ფული, ანუ კაპიტალი. ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის იმდენი დანაზოგი და იმდენი ფული, რომ ერთდროულად ავაშენოთ ჩვენი ფულით ჰესები, სასტუმროები, ქარხნები
და პირდაპირ ინვესტიციებს, უცხოური ინვესტიციებს შემოაქვს მილიონობით დოლარი ქვეყანაში, რითიც შესაძლებელია სწორედ ამ პროექტების განხორციელება. მეორე ეს არის ის ქმნის სამუშაო ადგილებს, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. როცა ქარხანა ჰესიან სასტუმრო აშენდება, მას ჭირდება ვთქვათ ინჟინრები, თანამშრომლები, მენეჯერები, ხო? შესაბამისად ეს ინვესტორი ასაქმებს აქ ადამიანებს, რომლებსაც აძლევს შესაბამის თავად ანაზღაურებას და შეიძლება უფრო მაღალს ვიდრე ვთქვათ ქართული ბიზნესი. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მას შემოაქვს სოდნა ინვესტიციას, know-how. ანუ წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად Bosch-ის დონის გერმანული კომპანია რომ შემოდის და შემოაქვს თავისი მუშაობის სტანდარტი, რაღაცა თანამედროვე ტექნოლოგიები, ის რაც ჩვენთვის მანამდე უცნობი იყო, ხო, თქვათ რაღაცა იგივე უსაფრთხოების წესები, ხარისხის კონტროლის სისტემა და პლუს ევროპული მენეჯმენტი. ხო, წარმოიდგინე, რომ ის რომ დაიქირავებს ქართველ მენეჯერს, რომელიც ამ კომპანიაში 5 წელი იმუშავებს, ის უკვე მაღალი დონის და უფრო მაღალი კვალიფიკაციის კადრია, რაც ნიშნავს იმას, რომ მას უკვე შეუძლია რომ დამოუკიდებლად შექმნას რაღაც ბიზნესი და თვითონ გახდეს უკვე დამსაქმებელი, ანუ ზოგადად პირდაპირ უცხოური ინვესტიციები საშუალოდ ქვეყანაში ზრდის სამუშაო ძალის კვალიფიკაციას და ცოდნის დონეს. ადრე შენ ჩემ გარეშე რო აკეთებდი ამ გადაცემებს, მაშინ ერთ-ერთ გადაცემაში ამბობდი, რომ ლარი სიმყარისთვის მნიშვნელოვანი არის ინვესტიციებიც და ეგეც ხო ვთქვათ. ეგეც არის რა, ინვესტიციები არის სავალუტო შემოდინების ერთ-ერთი წყაროა და ის იცავს ლარს გაუფასურებისგან. მაგალითად ყავას და ლუც, რომელსაც ჩვენ ვსვამთ, ხო, რომელიც არის იმპორტირებული, ის რო არ გაგვიზვირდეს, ამისთვის საჭიროა რომ უფრო მეტი ინვესტიცია შემოვიდეს ქვეყანაში, ანუ ინვესტიციები პირდაპირ კავშირშია ჩვენს ჯიბესთან და ჩვენს ხარჯებთან რა. თან ეს არ არის ვალი, ხო, რაღაცა თქვა სოფლიო ბანკისგან, ან EBRD-სგან ვისესხეთ და დასაბრუნებელია. ეს არის ინვესტიცია, რომელიც შეიძლება იყოს გარკვეულწილად სარისკო ბიზნესი ამ ინვესტორისთვის, თუ არ გაამართლებს პირველ რიგში ეს ბიზნესმენი ზარალდება და არა ვთქვათ ქვეყანა, ну გააჩნია ხელშეკრულებებს, რა თქმა უნდა და ყველაფერს და მით უმეტეს გადასახადის გადამხდელები არ ზარალდებიან არ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ხა ძალიან მნიშვნელოვანია რომ როგორი ინვესტორია რამდენად პატიოსანია და რეპუტაცია როგორი აქვს ამ ინვესტორს. მე მგონი ცოტა სტატისტიკაც დაგჭირდება. ხო, რიცხვები დაგჭირდება, რაღაცებს ჩავხედე ახლა საქსტატის ვებგვერდზე და 2022 წელს ჰქონდა პიკი, თითქმის 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია შემოვიდა, რაც უკრაინაში ომთან დაკავშირებული ამბავიც იყო რუსული, თქვათ, კაპიტალი შემოვიდა, ბელარუსი, თქვათ, უკრაინელებიც გადმოვიდნენ ვიღაცები აქ, მაგრამ მერე დაიწყო კლება, ის ძველი ინვესტორები კი აბრუნებენ ფულს, თქვათ, ანუ აი იგივე პორტფელურ ინვესტიციებს ახორციელებენ, მაგრამ ახალი ინვესტიციები სამწუხაროდ ნაკლებია და 2024 წლის ინვესტიციებში ახლა რასაც უყურებ, ხო, მთლიანი მოცულობის 85%-ზე მეტი იყო რეინვესტირება. და ეს რეინვესტირების კლებაც შესამჩნევია უკვე 2024 წლის მონაცემებით, რასაც უყურებ და ამაზეც უნდა გავამახვილოთ მე მგონი გადაცემაში ყურადღება, რომ აქ მყოფი ბიზნესიც ხომ არ იკავებს თავს რაღაც ახალი პროექტებისგან, აი ამაზეც უნდა დავფიქრდეთ რა და ვაჩვენოთ ეს. და ისე რატო შემცირდა ეს ინვესტიციები? ზოგადად არის ორი მიზეზი რა, არის საგარეო ფაქტორები და შიდა ფაქტორები. საგარეო იყო, ახლა მაგალითად აი უკრაინაში ომის დაწყება ვახსენე რუსეთი რომ შეიჭრა, მაშინ ამან გამოიწვია ჩვენთან თქვათ ზრდა ინვესტიციების თითქოს უცნაური იყო, ხო, ყველა რაღაც ეკონომიკურ კრიზისი ელოდა, მაგრამ რუსეთის მოქალაქეები, ვინც საქართველოში გადმოვიდნენ, ზოგი კომპანია გადმოვიდა აქ და მაგრამ ეს ერთჯერადი ეფექტი რომ ამოიწურა 2022 წელს, მერე აი ბუნებრივი კლება დაიწყო. ასევე მაღალი საპროცენტო განაკვეთები იყო კოვიდის მერე, მაღალი ინფლაცია იყო ამერიკამაც, თქვა და ევროპამაც საპროცენტო განაკვეთები რომ გაზარდეს, ამ დროს ინვესტორებს რაღაცა ცოტა რისკიან ბაზრებზე შესვლა არ უყვართ და ამანაც აი ეს ერთ-ერთი საგარეო ფაქტორი იყო, რამაც გამოიწვია შემცირება, თქვათ, ინვესტიციების. და შიდა ფაქტორები?
ჩვენთან ხო ეს არაპროგნოზირებადი გარემო ზოგადად ტერიტორიის 20% ოკუპირებულია, ცოტა სარისკო აქვს, ფულის ჩადება, ინვესტორი უფრო მაღალ მარჟას ელის, როცა ასეთ რისკიან ბაზარზე შედის და შესაბამისად, ამიტომ ცოტა მყიფეა და ძალიან ბევრი მუშაობა სჭირდება იმას, შიდა მუშაობა, რომ ინვესტორები მოვიზიდოთ, ანუ ეს უცხოური კაპიტალი, რაც მერე იმ სიკეთეებს გამოიწვევს, რაზეც ვილაპარაკეთ, ხო? და კიდევ სასამართლოა მნიშვნელოვანი ფაქტორი. და სასამართლო რა შუაშია? შუაში კი არა თავში. წარმოიდგინე რომ შეხარ ინვესტორი და უნდა ჩადო ქვეყანაში პირობითად 50 მილიონი ევრო ან დოლარი, ხო? რა თქმა უნდა, შეუნდა გქონდეს გარანტია იმის, რომ თუ დაგეწყო რაღაც ადგილობრივ პარტნიორთან ან მთავრობასთან რაღაც დავა, რომ წახვალ სასამართლოში და სასამართლო მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას. ამიტომ თუ მიუკერძოებელი სასამართლოს იმედი არ აქვს, ინვესტორი შეიძლება საერთოდ არ შემოვიდეს. ხო, ლოგიკურია, მაგრამ მაგერ ხო შემოვიდა ახლა ახალი კომპანია, რაღაც არაბული, ყველა მაგაზე რო ლაპარაკობს. ეს არაბულ ინვესტიციებთან დაკავშირებით ძირითადად რაღაცა ქსენოფობიური განცხადებები მესმის, რაც მიუღებელია, იმიტომ რომ ამის გარდა შეიძლება სხვა კითხვები უფრო არსებობდეს. მაგალითად რა კითხვები? სხვათა შორის სოფოაპციაურს ჰქონდა კარგად ახსნილი ეგ ვიდეოში და თუ არ გინახავს ნახე საინტერესოა, მაგრამ მეც გეტყვი რა. მოკლედ ეს არის Eagle Hills-ი კომპანია, რომლის პროექტის ორი ნაწილისგან შედგება. ეს არის თბილისი waterfront-ი, რომელიც არის აი წანისის ტყეპარკის ტერიტორიაზე, მტკვრის გასწვრივ, ანუ თბილისის რაღაც ქალაქში გაკეთდება, ფაქტობრივად ახალი სატელიტი ქალაქი შეიძლება გაჩნდეს, სადაც იქნება საცხოვრებელი კომპლექსები, რაღაცა სასტუმროები, კომერციული ფართები, რეკრეაციული ზონებიც და მეორეა უკვე აი აჭარაში ჭოროხის დელტასთან ეს გონიოს იახტ კლუბ and მარინა, ესე გონიო იახტს and მარინა ქვია თუ არ ვცდები და მანდაც რაღაცა პრემიუმ კლასის საცხოვრებელი სახლები, სასტუმროები, იახტ კლუბები, რაღაცები იქნება. ზოგადად ანუ ეხა ეკონომისტებისთვის რა თქმა უნდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიცია ცალსახად კარგია, იმიტომ რომ ქმნის დამატებით სამუშაო ადგილებს, ფული შემოდის ქვეყანაში, ექსპორტზეა ვთქვათ მომართული, თუმცა ეკონომისტებს უფრო უყვართ ისეთი ინვესტიციები, როდესაც იქნება მაღალკვალიფიციური სამუშაო ადგილები და მაღალანაზღაურებადი. ეს ეხა უფრო დეველოპერული ინვესტიცია, რომელიც ძირითადად დაასაქმებს, ვთქვათ, შენ მაღალკვალიფიციური კადრი ცოტა ჭირდება ასეთი ინვესტიციას. ჭირდება უფრო შედარებით აი ისეთი რა ქვია, მუშახელი, რომელიც შეიძლება ბევრი დასაქმდეს, თუმცა ესეც საქმეა, იქ თუ ადგილობრივი მუშახელი დასაქმდება. ხო, ანუ როგორ შევხედოთ, ხო, რომ მოკლევადიან პერიოდში ეს ადგილობრივად ვთქვათ სამუშაო ადგილებს შექმნის, გრძელვადიანი ეფექტია, როცა ამუშავდება ვთქვათ ეს კომპლექსები, ვთქვათ იქ სასტუმროები იქნება, რესტორნები, მაღაზიები, იახტ კლუბი და ასე შემდეგ, ყველას რა თქმა უნდა მუდმივი პერსონალი დაჭირდება და წესით ეს უნდა იყოს ადგილობრივი პერსონალი, ხო? და ირიბი ეფექტი ასევე არის, რომ იქ ადგილობრივი კომპანიების მომსახურება შეიძლება დაჭირდეს. მოკლედ, ზოგადად ინვესტიციას ის რას იკეთებიც მოაქვს ამ ინვესტიციასაც შეიძლება მოყვეს, მაგრამ ეს არის რაღაც კლასიკური გაგებით ინვესტიცია შეიძლება არ იყოს, ხო? სახელმწიფო ამ კომპანიას გადასცემს მიწას, ხო? თითქმის 1000 ჰექტარამდე, 900 ჰექტარს თუ არ ვცდები და შედის ამ კომპანიის წილში 33%-ით. თუმცა არსებობს რაღაცა კითხვები, რომლებზეც ჯერჯერობით პასუხი ჩემი აზრით არ არის გაცემული და ძალიან კარგი იქნება თუ ამ კითხვებზე საზოგადოება მიიღებს პასუხს, იმიტომ რომ ეხლა სახელმწიფოს კუთვნილება რაც არის, ეს არის ხალხის კუთვნილება. ანუ თუ ხალხის კუთვნილება კიდევ უფრო მეტი გამჭვირვალობაა საჭირო ზოგადად ამ პროექტთან დაკავშირებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ თუ რაღაცა რაც მეტ რამეს დამალავს, თქვათ სახელმწიფო და მთავრობა, კიდევ უფრო მეტ კითხვებს გააჩენს და სანდოობასთან და გამჭვირვალობასთან დაკავშირებით. და იმას რომ ამბობენ, რომ ეს ძალიან ძვირადღირებული კომპლექსი იქნება და ჩვენნაირი მოკვდავები რო ვერ გავწდებით? არ ვიცი როგორი იქნება ამ კომპლექსში თქვათ უძრავი ქონების ფასი. ჯერჯერობით მე მგონი ამის შესახებ ინფორმაცია არც არავის არ აქვს და ასევე მნიშვნელოვანია რომ თქვათ ის პირობები სახელმწიფომ უნდა დაიცვას, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესები, ანუ სახელმწიფოს ინტერესები და ისეთი პირობები ჩაუდოს ამ უცხოურ კომპანიას, რომელიც იქნება ქვეყნისთვის სასარგებლო და ამით მოსახლეობაც საბოლოო ჯამში იხეირებს, იმიტომ რომ ჩვენ რახან კომერციული საიდუმლოება ეს ხელშეკრულება და ჩვენ არა გვაქვს ინფორმაცია, რა თქმა უნდა
კიდევ უფრო მეტი კითხვა ჩდება, როგორც თქვი და ამიტომ მე მგონი ამ გადაცემაში მაგაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ სახელმწიფომ აუცილებლად უნდა დაიცვას ჩვენი ინტერესები, რომ არ დაზარალდეს ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს სხვა შემთხვევები, როდესაც თქვათ შემოვიდა ინვესტორი, რაღაცა ხელშეკრულება გაფორმდა, მაგრამ შეწყდა პროექტი, მე რაღაცა დავაც იყო, იქ სახელმწიფომ წააგო ეს დავა და აი ეს მეხსიერება გვაქვს და აი ამ ეს რო აღარ გაფუჭდეს კიდე რაღაც ასე, ხო? ამიტომ ჯობია რომ ყველაფერი იყოს უფრო მეტად გამჭვირვალე და ყველა კითხოს გაიცეს პასუხი. არის კიდე რამე? მგონი ამოუწურეთ რა. წავ მაშინ გადავიღოთ და შორტები დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ შორტები და არ დაგვაწყდეს რომ უთხრათ ჩვენს მაყურებლებს რომ გამოგვიწერონ Instagram-ზე და TikTok-ზეც, ასევე გამოიწერონ ჩვენი YouTube-ის გვერდი, უყურონ ჩვენს ვიდეოებს და გახსოვდეთ რომ ჩვენი მხარდამჭერია TBS.